Tu arada Swami Samarze Gagishwab. Martla lamazi qopila. გისმენთ? გამარჯობა. აიშე გულჰანიმი ბრძანდებით? დიახ, მე ვარ. გამარჯობა. გუშინ ჩემ მანქანაში იჯექით. ავარია მომივიდა და განყოფილებაში აღმოჩნდით. დიახ. თქვენი წყალობით მხიარული დღე გავატარე. მიხარია თუ გაგახალისეთ. არ მოიწინოთ. რადგან მალე შეხვედრა ისევ მოგვიწევს. ბედამ. საფულე ჩემ მანქანაში დაგჭათ. ალბათ დაგივარდათ. თქვენთან დაბრჭა. მე კი ნერვიულობდი, დავკარგე მეთქი. ახლა სახლში ვარ. შეგიძლიათ მოიტანოთ. მოგაცრავად, მაგრამ მე რატომ უნდა მოვიტანო? საფულე თქვენ დაგივარდათ. მოვბრძანდით და წაიღეთ. მოკლე ჩენს ტაქსიში ჯდომა, სანენებლად მექცა. სათხარ. კანდილის რაიონში. თქვენ? მე ქალამიში ვარ. მოდი ასე მოვიქცეთ. მრიცხველი ჩართე და წამოდი. რამდენსაც დაწერს გადაგიხდი. კარგი? სამწუხაროდ ვერ შევძლებ, არ მსალია. აჯობებს თქვენ მობრძანდეთ. ტაქსის მძღოლი არ ხარ? მე რატომ ვიწვალო? ესე იგი ვერ შევხვდებით. უკაცრავად რომ შეგაწუხეთ. კარგი. რადგან ასე ამოგვიანები დაგიკავშირდები. მან საქმე მაქვს, გამოგივლი და წამოვიღებ. კარგი, ოღონდ მრიცხვალს მაინც ჩავთავ. არ დაიგვიანოთ. შენინებაა.